ჩვენ რეალურად ვიწყებთ კონკურსს არჩევას იურისტების. მარი, ძალიან მაგარ საქმეს საქართველოში ეყრება საფუძველი. ესეთი იურიდიული სამსახური მეორე საქართველოში კი არა, კავკასიაში არ იქნება. მოდი ვნახოთ არჩევის პროცესი. მობრძანდით. წავედით. ოღონდ ჩვენ ზუსტად ვიცით რას ვაკეთებთ. ეს დიდი ხნის ჩანაფიქრია და ეს ჩვენ უკვე ავასრულეთ. ამაში ძალიან დიდი როლი აი ამ გოგონამ მოგწონს, ძალიან ბევრი მოგწონს, ამას გავაკეთებთ ჩვენ. აი ეს გოგონას დამსახურება ძალიან ბევრი რამე. გისურვებთ წარმატებას. თუ ვინმეს პრობლემა ექნება, ქალბატონ მარიამთან ერთად ყველაფერს გავაკეთებთ, რომ მართალი ადამიანი არ გაამტყუნო. მთავარია ჩვენამდე მოვიდეს და საქმე მოგვიტანოს, რომელიც პირველი რიცხვიდან დაიწყება. ეს თქვენი დამსახურებაა ბატონო გელამ. შენიც. ჩემიც. გაბრძანდით. მოგესალმებით. მე რასაც გპირდებით ის არის, რომ მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში ყოველთვის რო ვფიქრობდი, რომ თქვენნაირი ჭკვიანები, ჯანმრთელები, საქართველოს მოქალაქეები, საქართველოზე შეყვარებულები არავითარ შემთხვევაში არ უნდა წავიდნენ სამუშაოდ სხვა ქვეყანაში. რა ფულსაც საქართველოში იშოვით, ოთხჯერ, ხუთჯერ მეტ ანაზღაურებას მიიღებთ იმ ქვეყანაში. და მერე აქეთ არავინ არ მოდის და ეს არის ძალიან სამწუხარო. მაგრამ მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, თქვენთან ერთად, თქვენი დახმარებით, რაღაც პროგრამები ჩვენ გვაქვს, რომ თქვენი ტოლები, ჩემი ტოლები და ის ადამიანები, ვინც წასულები არიან, ჩვენ საქართველოში დავაბრუნოთ ერთმანეთის დახმარებით და დავუმტკიცოთ იმათაც, რომ აქაც უკვე ცხოვრება რეალურად უფრო უკეთესი იქნება ხვალ, ვიდრე არის ვთქვათ დღეს. ვინც ბიზნესში ვარ, არ გვისმენენ, მაგრამ იურისტებს რეალურად უნდა მოусმინონ. და თქვენ არაფრით არ უნდა წახვიდეთ, უნდა ურჩიოთ, რომ აქეთ წამოვიდეს ყველა ის, ვინც წასულია. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ დღევანდელი დღისთვის. არასდროს არ უნდა ვათქმევიოთ მომხმარებელს, რომ ვაი ეს რა მომივიდა და ეს რო არ იქნება, ამისთვის 100% მინდა დავარწმუნო ის ადამიანები, ვინც უკვე ასობით შემოსული არის განცხადება, რომ მოდი ჩემი საქმე განიხილეთ. აი დღეს ბატონი კოტე არის მათე მოტორსის თვითონ ხელმძღვანელი, არის იურისტი, არის თქვენი კოლეგა და რამდენ შეკვეთას ღებულობს, მე არ ვიცი დღეში რამდენი ადამიანიუკვეთავს, რომ მე ვიცი გელა ბარკალაია შესწამას არ დაუშვებს. მოდი გადავიდეთ საქმეზე. აი რა მაძლიერებს იურისტები ხართ და მაინც გეტყვით, აი რას მაძლიერებს არის ეს ადამიანი. აი ეს როცა გარდაიცვალა ვიყავი პატარა ბიჭი და საიდან მოვიდა არ ვიცი, ერევნის ქუჩა ერქვა ჩემს ქუჩას და აი ამ პატარა ბიჭმა დავარქვი დედის ქუჩა და მეც არ ვიცი როგორ და დღესაც დედის ქუჩა ქვია. მერე ჩემი პატრიარქმა მოაყვანია ჩემი თავი, აქ ვიყავი დიდხანს პატრიარქთან, მერე ნანულიმ გამიშვა ამერიკაში, შევარდნაძეს მეუღლე და ასე შემდეგ. და ეს მაძლიერებს, რომ ყოველ დღე სადაც ყველა ქვეყანაში სადაც კაბინეტი მაქვს, არის დედაჩემის სურათი. აი ესეთი წიგნებია ბიზნესზე ძალიან კარგი წიგნები. წავაბრძანდით და ვნახოთ.. მარის. მარი! არ 5 წლით უპროცენტო განვადებით გაძლევთ ყველა იურისტებს მანქანას. ხო მაგარია? სიტუაცია თუ არ არის ყველა კი არის აგერ ხეზე არის მინდოდა აქედან გაგვეკეთებია, მაგრამ მაინც ხო იცით, წითელ ხალიჩაზე ადამიანი რო გაივლის, ვიზია, მერე ვაჭრობას არ დაგიწყობ. ამ ქვეყნიდან და ამ ქვეყნიდან იმდენად ბევრი საქმეები შემოდის, კრუპნი. რასაც ქვია კრუპნი საქმე, იმიტომ რომ ამათ უნდათ მიწის დარეგისტრირება, ცხოვრება, ბიზნესი და თქვენ იურისტები ხართ და კანონი რა საშუალებასაც მოგცემთ, ყველანაირად უნდა დაეხმაროთ. სად არის გოგონა? ეს არის ჭიქა, რომელიც მალე გათამაშდება და შეიძლება მოიგო ჯეტური და ქჩუქნი. მადლობა. აი აქ დაჯდება ის ადამიანი, რომელიც აქედან ავარჩევ. არასდროს დარეკილი ჩემი ბიძაშვილია, არასდროს არსად არ დავინიშტია. რაც შეეხება პრესკონფერენციებს, ჩატარდება იქ, სათათბირო ოთახში და იქ იქნება ჩართვა დუბაიდან, აი როგორ არის დიდი საქმეები რაღაცა რო არის ვთქვათ, იქ გადავა ადვოკატი, დაждდება და იქ იქნება მერე როგორ ჯობია. თქვენ როგორც დაიწყებთ მუშაობას, 6 თვე გაივლის, დუბაელებთან გექნებათ კავშირი, ხელშეკრულებას გაფორმდება და 6 თვეში თქვენ შეგიძლიათ დუბაიში 3-4%-ად სესხი აიღოთ 1-200-300 000 დოლარამდე. და მე რამდენად ავიღე საქართველოში? წყავი გამაძვრეს, იმიტომ არაფერი არ მაცვია, ასე რომ ჭკიდავდუა. ბანკებმა გაგვაზრო ტყავი. რასაც ვჯოვლობ, მიგვაქვს საღამოს ბანკში. ახლა ვის მივცეთ ეს ორი ჭიქა? ვის მივცეთ? ვისაც უნდა. ვინ არის ყველაზე ახალგაზრდა, ვისაც ორივე საბუთი აქვს? მე. მაშინ შენ გქონდეს ერთი ჭიქა. გისურვებ. მადლობა დედი, მადლობა. ხრიკებს არ ვარ? ა? ხრიკებს არ ვარ? ეს ვის ვაჩუქებ? შეხედე როგორ იყურება იქით, იქით კი არა, აქეთ იყურებ იზე. მოდი, აი ეს შენ ქონდეს. ყურებ. ყურე რა ნომერი შეგვხვდა? 0 0 31. მოვა დრო და ჩვენი პარტიის ნომერი 31 იქნება. აი ეს ჩემი დაბადების წელია. ხო? რაღაც სიმბოლურია. გისურვებთ წარმატებას. უყურეთ, პირდებით რომ გული არ დაგწყდეთ. ზუსტად ის ადამიანები, ვინც იმ დღეს ჩვენ დავჯდებით მაგიდაზე, ყველას გაჩუქებთ. ქეთი, კმაყოფილი ხარ დღევანდელი დღით? მაგარი. აი რა კარგი გოგო ბიჭები ყავს საქართველოს. ა? იურისტები და შენ? ყველას გისურვებთ წარმატებებს. შენ ეუბნებოდი, რომ ამერიკაში წადითო სასწავლებლად, ხო? ა რატო მობზანდი? რატო უნდა წავიდეს ამერიკაში ეს გოგონა? თქვენ ვიზია ყველაზე ახალგაზრდა იურისტი მილიონერი შენ იქნები. რატომაც არა? მობზანდი. მარე შენ რა გინდა? შენც გინდოდა ჭიქა? კარგი დღე იყო, ძალიან ბედნიერი ვარ. დიდი მადლობა. ეს ორგანიზება შენ ჩაატარე, ძალიან კარგი გუნდი შეკრიბე და ნახოთ..